დავიცანიგდე 8 წლის. ვსწავლობ ქვედასავლების საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი და ვარჯიში. უფრო რა თქმა უნდა, მიყვარს ფეხბურთის თამაში. უკვე 3 წელია ვთამაშობ ბომბორაში. ჩემი მწვრთნელია გიორგი ჩუგანოვა. ის არის ხიარული და ზოგჯერ ყვირალა. როდის ყვირის და როცა ვარჯიშს არ უსმენთ. ის ძალიან კარგი ადამიანია, უყვარს ფეხბურთიც და ბავშვებიც. მე ვთამაშობ მარჯვენა თავდამსხმელის პოზიციაზე. ადრე ვთამაშობდი დაცვაში და მასწავლებელმა გადამიყვანა თავდამსხმეში. პირადად მე მომწონს შეტევაში თამაში. ჩემი მთავარი მოვალეობაა გოლების გატანა. კარიერაში მაქვს 80 გოლი გატანა. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. მეკარამ გადახტა ბურთი დაიჭრა, ნელა გამოგორდა, გვერდზე გაუწე და კარში ვაგდე. ყველაზე კარგად გამომდის მეტაო. გამოსასწორებელი მაქვს თავით თამაში. ბომბორაში უკვე მქონდა 15-მდე შეჯიბრება. ყველაზე კარგად დამამახსოვრდა რუსებს რომ მოვგებთ 2-1. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ხუჩა კვარაცხელია. საყვარელი გუნდია PSG. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებდი 7 ნომრით. მე გადაწყვეტილი მაქვს გავხდე ცნობილი ფეხბურთელი. ეს ამბავი გადავწყვიტე 7 წლის ასაკში. ბავშვობაში მინდა და გამოვსულიყავი პოლიციელი. მე ფეხბურთით თამაშს ვაპირებ 45 წლამდე. მერე ალბათ გავხდები მწვრთნელი. ახლა მინდა ვიყო 10 წლის. იმიტომ რომ უფრო კარგად ვთამაშებ ფეხბურთს. ვარჯიში ძალიან უყვარს და მეხმარება ფეხბურთის თამაში. სახლში მაქვს 2 ანტილი და იმით ვარჯიშობ. ფეხბურთში წარმატებისთვის ჭირდება კიდე ტრენაჟორები. იმიტომ მიყვარს ჩემი სკოლა, რომ ვერთები და კარგად ვსწავლობ. კიდე იმიტომ მიყვარს, რომ მყავს კარგი კლასელები და კარგი მასწავლებელი. ჩემ კლასში ყველაზე მხიარული არის თაზო. ყველაზე ჭკვიანია ანა. ყველაზე მშვიდია ევა. ყველაზე ცელქია ელენე. მე ვარ ყველაზე სიმპათიური და მეგობრული. შეყვარებული არ მყავს, მაგრამ ჩემ ბაღელს ყავდა ბაღში. სოლსა მოიყვან იქნები 20 წლის. შვილებს ვარქვევ საბას და ნინის. ჩემ ცოლს ვარქვევ ნატალის. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია დალი ნიჟარაძე. იმიტომ რომ მასთან მაქვს 3 გაკვეთილი და 3-მა მიყვარს. კიდე იმიტომ მიყვარს რომ მათემატიკის დროს რა მაგალითად შეუნებით, იმ მაგალითს წერს. ჩემი სკოლა იმიტომ ჯობია სხვა სკოლებს, რომ ლამაზი ნახატებია, ლამაზია სკოლა თვითონ და ლამაზი კაბინეტებია. სახლში ვცხოვრობთ მე, დედიკო, მამიკო, ბაბუა და 2 ძმა. კიდე მინდა ვყავდეს 1 პატარა ძმა. ჩემი უფროსი ძმა არის 18 წლის და ქვია საბა. ახლა არის სტუდენტი და თბილისში სწავლობს. საბა არის ჭკვიანი, სიმპათიური და მშვიდი. მეორე ძმა არის 13 წლის და ქვია დაჩი. დაჩი არის კეცილი, ცელქი და ნიჭიერი. აგერეს ნახატები მისი დახატულია. ჩემი აზრით დაჩი გამოვა წარმატებული მხატვარი. მე მიყვარს ვაშკაცი, მხიარული, შრომელი და სიმპათიური. დედიკო არის ლამაზი, მზრუნველი და განათლებული. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული მწვანელობიო. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს ბულიონს. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდას გავხდებოდი მილიონერი. ბევრი ფული რომ მექნება, ვიყიდი ჩემი ოცნების სახლს და მანქანას. ეს სახლი იქნება 3 სართულიანი და იქნება თბილისში. წინა მონაწილემ დამეტოვა შეკითხვა. ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში. მე კოსმოსში გავფრინდებოდი ზუკან ემსაძესთან ერთად. ის არის ჩემი კლასელი და ძალიან კარგი ბიჭი. შემდგომ მონაწილეს ვიტოვებ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია კვადრო. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.